სააგენტო ონგოჯის მიერ გავრცელებულ ვრცელ ტექსტში, რომელიც ძირითადად კოლ-ცენტრების ამბავს ეხება, ასევე საუბარია იმ დიდძალ ქონებაზე, რომელიც საიტის ინფორმაციით ელისო კილაძემ წლების განმავლობაში დააგროვა. მათ შორის საუბარია ძვირად ღირებულ ავტომობილზე, რომლითაც გამოცემის მტკიცებით კილაძე გადაადგილდება და მისი ღირებულება 100,000 დოლარს შეადგენს. გარდა ამისა, საუბარია ძვირად ღირებულ სახლებზე ბათუმსა და თბილისში, ასევე ძვირად ღირებულ ვოიაჟებზე ევროპის ქვეყნებში. გაზეთ „ქრონიკა პლუსის“ მთავარმა რედაქტორმა ელისო კილაძემ აღნიშნულ ინფორმაციასთან დაკავშირებით ისაუბრა და განმარტა, რომ მას ბათუმში სახლი არ აქვს, ავტომობილი კი გივი ჯიბლაძემ მის რედაქციას აჩუქა. დავით კეზერაშვილმა პეტრე ცისკარიშვილს დაავალა BBC სკანდალის გადასაფარად, რომ საქართველოში თურმე კეზერაშვილს კი არა, სხვა დანარჩენებსაც აქვთ კოლცენტრები, გააკეთონ ყველა ხალხმრავალ ოფისთან ზარები, ბიზნეს ცენტრებთან, სადაც ახალგაზრდები მუშაობენ, რომ თითქოს აქ არის კოლცენტრი. თქვეს, რომ მეოთხე და მეხუთე სართული დაგვათვალიერებინეთ, ჩვენ როგორც კანონმოჩილმა ადამიანებმა გავუხსენით მთელი სისტემა. მეოთხე სართულზე ამ ოფისში არის კომპანია ნომადაო, ეს არის ახალი ჰაბი, ეს არის ქართული ბუკინგის ანალოგი, სადაც დასაქმებულია 100-ზე მეტი ახალგაზრდა დიზაინერები, პროგრამისტები. რა კი დასამალი არაფერი არ ქონდა, ჩვენ მივეცით წვდომა სისტემაზე, მივეცით ყველა კომპიუტერის პაროლი, რაც დააინტერესა საგამოძიებო სამსახურს და დავეთანხმეთ, რა თქმა უნდა, იმაზე, რომ კომპიუტერების ნაწილი გადაეტანათ ექსპერტიზაზე და წაეღოთ, რა კოლცენტრზეა ხალხო საუბარი. ვალერი გელბახიანი ჩემი დიდი ხნის მეგობარია, გივი ჯიბლაძეც ასევე, ერთად ჩვენ ძალიან მასშტაბური პროექტების გან პარტნიორიც მათ შორის ბიზნესში და ერთად ვაპირებთ ძალიან მასშტაბური პროექტების მათ შორის სამშენებლო ბიზნესის განვითარება. რას მოყვა დავით კეზერაშვილის ეს შურისძიება? მე დავაანონსე, რომ ვასრულებ მუშაობას მასშტაბურ ჟურნალისტურ გამოძიებაზე. ეს ეხება დავით კეზერაშვილს 2008 წლის მისქმედებას, რუსებისთვის მიყიდულ იარაღს. მე მყავს კონკრეტული მოწმეები, რა ფორმატით მოხდა ეს თანამშრომლობა და ვთქვი, რომ ყველაფერი წინ ელოდება მას და ეს არის უფრო დიდი სკანდალი, ვიდრე შეიძლება მისთვის იყოს BBC-ის გამოძიება და მისთვის იყოს კოლცენტრების სკანდალი.